მეთქი? რა მაგარია რა. ნახე რა, ძალიან მაგარია, გენიუსია რა. რას აკეთებ? მოდი, ნახე რა სასაცილოდ, ნახე უყურე, ნახე რა სასაცილოდ ხრინდავს ირაკლი. ჩუმად გადაუღე. ხო, პაპარაც. აი ამ სათვალით, აი. სათვალით? ხო. აბა? როგორ? როგორ და შენმა ძმამ ჩამომიტანა მაჩუქა. ნახე რა მაგარია. ესე იგი, აი ეგ აქ პატარა კამერა რა. ხო და ყველაფერს ეგებს. ვაიმე რა მაგარია, მართლა გაჩუქა? კი. კი, მართლა მაჩუქა. აი. აი, საცოლის ძმას ესეთი უნდა რა. აი ესეთი გრძნობა არ მაქვს, რომ მარტო მე შევედი ნატოში რა. მოზღვე კი კარგია, მაგრამ ირაკლის ხრინვაზე უკეთესი გადასაღები ვერაფერი ნახე. რა სასაცილია, ნახე რა სასაცილო მაისური აცვია, გოჭებიანი, შეგე. მოგესალმებით, ჯანდაცვის თანამშრომელო და განათლების ვაი თანამშრომელო. ვაი ხო? ვაი? დიახ. ირა. არ გინდა 100 ლარი გაჩუქო? მაიკო. მე ახლა გავიღვიძე და გამოვედი და დავჯექი აქ თუ მძინავს კიდე და არ ვიცი ჯერ რო გამოვედი და დავჯექი აქ რო მძინავს კიდე გამოვედი? ჰა? თუ მძინავს? კაცო, თუ არ გინდა მითხარი. არა, ახლა რო გითხრა სიმართლე. ამ ეტაპზე 100 ლარი ნამდვილად არ მჭირდება ბატონო დავით, მაგრამ თქვენი სურვილი თუ იქნება, მაჩუქავს. მაჩუქავს რა, მაჩუქე. ოღონდ მე რო მოგცემ ფულს ხო შენ რო თქო ეს საქმე გაკეთებულია. და იდებ ჯიბეში და მიდი. გადაითვლი მერე. რას გადავითვლი კაცო? თანხას გადაითვლი, ეს საქმე გაკეთებულია და იდებ ჯიბეში. ნუ მაიმუნობ ერთი შენი ჭირიმე რა. თუ გინდა მაჩუქე. ესეთი თამაშია ირაკლი, არ გინდა ნუ გინდა ეხლა მაშინ არ მოგცემ. კარგი ვითამაშოთ ხო, კარგი ჰა. მიდი. კარგი? მიდი, ხო ვითამაშოთ მოდი. ვითამაშოთ? ვითამაშოთ ხო. ეხლა ვერ არის რა. აი. ეს საქმეც გაკეთებულია. ძალიან კარგი. ხო კარგად არის კაცო ეს. ძალიან. რას აკეთებ რა? რას ვაკეთებ ნახავ ხა, მოდი აქ. სად მოვიდი კაცო? მოდი, მოდი. გამოიფიქრა ეხლა. ჩაიწიე. შეხედე? რა არის? ე? ეს საქმეც გაკეთებულია. ე, ეს საქმეც გაკეთებულია? მე ვინ არის ეს? მე ნა? კობრობა მზადაა რა ირა რა. ჩემს ხელში ხარ ეხლა. ვერა ხარ შენ ხო იცი რა? წაშალე კაცო ვინმე შემთხვევით არ ნახოს და მართლა არ იფიქროს რომ რაღაცა ის და მერე იარე ირაკლი ჩხეიძე და ისა უმტკიცე რომ იმითია გადაღებული რა. რითი გადაიღე კაცო? სუპერ სათვალით ირა. მართლა? კი. მაიკოს ძმამ მაჩუქა. ხო? ჩემმა ძმამ მაჩუქა და ერთობა. გაჩუქა? ხო, მაჩუქა. ირუ, წეღან იმას უყურებდა, შენ რო უყურებ. რას უყურე, რას? რას უყურა, რას? არა, არა, არა. ხუმრობ? აი. ხო. ვა! მე მაგარია, მაგარია რა, გაიკეთე გადაიღე რა. ხო, თუ გინდა სანამ შუმად დადებ და გადაიღებ რადაც გინდა რა. ვა რა მაგ დათო? უნდა მათხოვო ეს სათვალე რა. აა ვაიმე უარი არ მითხრა. უნდა მათხოვო დათო რა, იცი რისთვის მჭირდება? უნდა მივიტანო ჩემთან სახლში. დავდო იქ ჩუმად სადმე და მერე უნდა ვაყურებინო ამირანს მთელი დღე როგორ უსაქმურობს და არაფერს რო არ აკეთებს რა. აი ასე, აი მექნება უხ რა მაგარი. ვაიმე ირაკლი, შენც მოერგი ამ მთავრობას, ხო? დაიწე ხო შენც თვალ-თვალით ეს კამერების დამონტაჟი, აი, გიდი კაცო ერთი რა, ნუ მაიმუნობ რა, თუ მათხოვებ, მათხოვე. მათხოვებ? ოღონდ არ გაფუჭე. არა, არა. ბუზღუ ნიკუშამ დარეკა. ჩამწერი სათვალე დამრჩა და არ გამიფუჭოთ. ხვალ გამოვალ და წავიღებო. აჰა. გაჩუქა ხო? მაჩუქებს. ლაშა, მიდი ლაშა, მოემზადე, არ დავაგვიანოთ, მიდი. მიდი. ქეთევან. ბატონო. არ მინდა წამოსვლა ილონა ნათლიის ბიჭის ნიშნობაზე. ლაშა, რას ნიშნავს ეხლა არ გინდა წამოსვლა, გეხვეწები, გამიწი ანგარიში, უნდა წამოხვედი მეწყინება. ქეთევან, რამდენჯერ გაგიწი ანგარიში მითხარი რა? იუზას ცოლი რო პენსიაზე გავიდა, იმის აღნიშვნაზე ხო ვიყავი? კი. ვიყავი. კი. ნაზი დეიდას დედამთილის ძმის წლის თავზე ხო ვიყავი? იყავი. ვიყავი. გიგლას ლექტორის დაბადების დღეზე საერთოდ თამადა ვიყავი. მერე ცუდი იყო, რა კარგი იყო, რა კარგად იცეკვე. ახლა არ წამოვალ რა. მე გეხვეწები, ნუ წუწუნებ რა ლაშიკო, ნუ წუწუნებ, უნდა წამოხვიდი, არ ვიცი მე. ძალიან მეწყინება, იმათაც ეწყინება. აი მე დედა. ქეთუ, ქეთუ. ბატონო, ცოტა ჩუმად რა. დავაძინე გოგო მიშიკო. ესე ვუმღერი ნა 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 და დაეძინა. აი, მე უყვარს შენ რომ უმღერი. ხო. ენაცვალოს მამა. ენაცვალოს. ეტყობა გისმინა, გისმინა და ამის მოსმენას ჯობია დავიძინო და დაიძინო. კარგი, ერთი წელი. არ გეწყინებს. წავალ ჩავიცვა მე და ეს მზად რატო არ არის, არ მოდის? ჩაიცვამს, მოემზადება 5 წუთში მზად იქნება. აბა რა, მოდის აბა რა. ა ვა ვა. ლაშა, რა ვარაო? არა, არა, ვახო მე მგონი მართლა მოგვიწევს წასვლა. არაფერი. არაფერი არ. არ ქეთ ქეთუ, საჩუქარზე რა შვებით? რა ვიცი. რა? რა ვიცი, ვერაფერი ვერ მოვიფიქრეთ რა. 20 ლარი ვაჩუქოთ. და ეს 20 ლარად რა უნდა ვუყიდოთ? რა ვიცი, მე რო ვერ მოვიფიქრე, იმიტომ ვიფიქრე რაღაცას იყიდიან თქო, თორე მე ვუყიდდი, რა ვიცი, მე რომ მომეფიქრებინა, რაღაცა რო გამეკეთებინა. აი ეს ჭიქები რო ვაჩუქოთ, მტრედები რომ ახატია. იქ თვითონ გვაჩუქეს. აბა უყურე. აბა უყურე. აბა რა უნდა ვაჩუქოთ? რა ვიცი, ვერაფერი ვერ. არაფერიც არ ვაჩუქოთ. აბა რა, აბა რა. ყოჩაღ კარგად მოიფიქრე, აბა რა. ეხლა წავედით თუ მივდივართ რა, დამაწნანე მოიცადე ვახო ერთი წუთი ნატუკას ველოდები, უნდა მოვიდეს, აბა მიშიკო ვისთან დავტოვო, მარტო ხო არ დავტოვებ ბავშვს. რომელზე უნდა მოსულიყო? უკვე აქ უნდა იყოს ქალბატონ. მოიცადე ერთი დავრეკო რა, დავაგვიანებთ, ეხლა უკვე აქ უნდა იყოს. მე ვუთხარი, მოდი მეთქი, ძალიან გვეჩქარება და არ მალოდინო მეთქი. რა ტიპის გოგო? არ ვიცი, არა და მომწონს ძალიან ლამაზი თვალები აქვს. ნატუკა ქეთევანი ვარ. ხო. სად ხარ ნატუკა, უკვე აქ უნდა იყო. რა? გათხოვდი? დამღუპე ნატუკა, ჰა? კარგი, კარგი, ნატუკა, ბედნიერი იყავი, ჯანმრთელი, გახარებული, გამრავლებული, გილოცავთ მთელი ოჯახი. კარგი, კარგად ნატუკა, კარგად. გათხოვდიო. რა ვიცი, რა გვეშველება ეხლა ბავშვი. რა უნდა ვქნა? ბავშვს ესე მარტო ხო არ რო წავიყვანოთ მიშიკო. წავიყვანოთ. წავიყვანოთ. კარგი მართლა რა უნდა ახლა მიშიკოს იქ, რა უნდა? სახლში უნდა დარჩეს ვიღაცა. ვიღაცა კი არა, ვიღაცეები. მიეცათ ეხლა საბაბი. ო,. ვიღაცები. მოიყვე ბავშვს როგორ დაგიტოვებთ ახლა პატარა იმდენი მოვლა უნდა და კარგი რა თამარ რა, მე დაბა ხო ორ პატარას გივლი და ერთს ვერ მოუვლი. ჩემო ციცი. ნათელა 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 რა დაფრენელა ნელა შენ. ნახე, პაკო დე ლუსია მყავს სახლში რა. აი. რა შვები ამირან, მუშაობ? კი ბატონო ირაკლი, აი კედლებს მოვრჩი და აკუსტიკას ვამოწმებ. შენ კაცო, სახლს არემონტებ თუ ოპერას აშენებ, ა? ჰა. რა არის ეს? ჩემი ჟაკეტია? ხო რა, მციოდა და მოიცვი რა რა. აჰა, მციოდა და მოიცვა. მციოდა და მოიცვა. კაი კაცო. ისა. მერე თუ გციოდა იმუშავე და გათმები. ვინ გიშლის? პოჩა. ეგ არ გამხსენებია. რას ველაპარაკი? მომისმინე, მაგის დროა ეხლა საქმის მიხედვით. ამირან, ბატონო. დღეს შენ ძირითადად სად ჩაატარებ სარემონტო სამუშაოებს? დღეს დათოს ოთახს გავაკეთებ. დარწმუნებული ხარ? კი. ძალიან კარგი. მაგრამ ისა, ეხლა რო ვიფიქრე ბატონო ირაკლი, უცბად ვიფიქრე და დათოს ოთახს გავაკეთებ ორშაბათს. ორშაბათს გავაკეთებ და დღეს გავაკეთებ თქვენ საძინებელს. დავამთავრებ დღეს. იქ. კი. ძალიან კარგი. მაგრამ ისა, თქვენ საძინებელს ბოლოსთვის შემოვინახავ. დღეს ვიმუშავებ აი აქ. აი აქ. ესე იგი შენ დღეს მუშაობ აი აქ. აქ ეხა უამრავი საქმეა ბატონო ირაკლი, თქვენც ხო ხედავთ ის. აჰა. აქ მუშაობ. აქ დავამთავრებ დღეს. აქ დავამთავრებ ყველაფერს. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ეს მე მგონი გიტარაზე დაკვრის მეტს არაფერს გააკეთებს დღეს. მე რა, საღამოს გექნება სერიოზული ალბომი. The best of Amiran. გირჩევნია მაგ მაიმუნობას, მიდი ეხა გაართე. მიდი გაართე. გავართო? გაართე, ხო, გაართე. არ იცი რაღაცა ვიტყვი. ამირან. შენ ეს სიმღერა იცი? რომელი? ჭიტო პიტო მარგალიტო. აბა წავედი მე. წავედი, იმუშავე რა, ძალიან მთხოვ რა. ეს უკვე დაამთავრე დღეს, ხო, აბა, ენაცვალე შენ. კარგი, გავიქეცი მე სამსახურში. დათო. ხო. რჩები შენ? არა, მოვდივარ მე. სად ვრჩები? რა ვიცი. წამოდი. ცოტა ხანი დავრჩები რა. ცოტა ხანი დავრჩები და წამოვალ. დათო. ბატონო. მე მგონი ბატონი ირაკლი სათვალე დარჩა იქ და წამო. მე ვუტყვი. და შენ იმუშავე აქ. შენ იმუშავე აქ, მე წავალ, მაცილებ. კაი, ის ხო, გამომაცილე, გამომაცილე. აი ხა მომივიდა ფანტასტიკური აზრი. რა? გინდა ირაკლი გამოვაშტერო? ა? გინდა? გამოშტერებული ირაკლი გინახია შენ? ა? კი კაცო, როგორ არა? როდის და პირველად სანტექნიკა რო დავამთავრე. მიდი. მეორედ კაფელზე, მესამედ შპალიერზე. კაი კაცო, კაი, მე სხვა რამეს გეუბნები, ეს სულ სხვა რამეა. აბა მითხარი რა? ეხა მომისმინე კარგად. ხო. აი ეს სათვალე რო დატოვა ირაკლიმ. ეს უბრალოდ სათვალე კი არ არის. აბა როგორ? შუაში აქვს კამერა ჩამონტაჟებული და იმიტომ დატოვა რომ შენ მერე გნახოს მუშაობ თუ არა. გაიგე? ჰა? მოიცა. შენ რა გინდა თქვა რომ მე მithვალთვალებს ბატონი ირაკლი? ხო. გამაგიჟებს მე ბატონი ირაკლი. მითხარი ერთი რა იდეა მაქვს რაო? ოპერაცია ენვერი. შენ იმუშავე და მე წავალ. კარგი. მადლობ, მაცილებ, ნუ წუხდები. რატო? ქეთუ. ქეთუ. ხო. ეს ბეჭედი უხდება ამ კაბას? თამრი, აბა, აი. აბა, აი ესე გააკეთე, ესე, აბა ჩემსკენ ხელი. თამრი, იცი რა, მე ცოტა ამოვარდნილია. ამოვარდნილია, ხო? მეც ესე ვიფიქრე, ხო და აქ დავდებ. ბახო, მერე სახლში რო გახვალ, გაიტანე ეს ბეჭედი, ხო? კაი. კაი. ბახო, მოდი ერთი მომეხმარე რა. ეხა. თამრი, აქ მაინც ნუ დადებ, კარგი ამ ბეჭედს შეინახე, რა ვიცი უცებ მიშიკომ არ აიღოს, პირში არ ჩაიდოს, არ გადაყლაპოს, არ დავიღუპო. მიდი რა, მიდი, სადმე დადე. შეინახე რა. რა მოდი, ეხლა ჩვენ უნდა წავიდეთ, დედიკო და მალე მოვალ, ხო დედიკო? კარგადია, მიშიკო. არ იტირებს, ჭკვიანი ბიჭია, არ იტირებს. ბიჭებო, ჩვენ წავედით, ლაშა, ვახო, წავედით. ლაშიკო, მომისმინე? მიშიკომ თუ იტირა, დამირეკე. კი, დაგირეკავ ქეთევან, დაგირეკავ, არ ენა თამარ, შენც დაგირეკავ ახო თუ იტირა. კარგია. ლაშა. დედიკო. ჭკუით იყავით, აბა კარგად, კონჩნი დედიკო, კარგად, აბა ლაშიკო, კარგად. ნიო მამა, დარჩით მარტო. ისე რა უცნაური სახლია ვახო ჰა? წესით ხო? წესით. ბავშვები რო გადიან და უფროსები რო რჩებიან სახლში, მერე ხდება სიწყნარე. აქ პირიქით არის. ეს იცი რატო ლაშა? იცი რატო? იმიტომ რომ ჭკვიანი ბიჭია მიშიკო. კი. ხო, აი ეხა შეჭამა საჭმელი. ეხლა ცოტას დაიძინებს და რო გაიღვიძებს, მერე ბევრს ვითამაშებ. ხო. ვახო. მიდი მოუყევი რა ზღაპარი, იცი როგორ უყვარს ზღაპარი? ზღაპრების მოსმენა? ლაშა, ხო იცი ეხლა რომ მე ვერ ყვები და შენ მაგარი ხარ, მიდი რა შენ რა, მიდი. აი, რა ზარმაცი ბიძია ხარ, რა ზარმაცი ბიძია. კარგი. მამა, რომელი ზღაპარი მოგიყვე? კარგი მოგიყვე. იყო და არა იყო რა. იყო ერთი ნაცარ ქექია მამა. ეს ნაცარ ქექია სულ ბუხრის წინ იჯდა მამიკო და ნაცარს ქექავდა. ერთ დღესაც ამ ნაცარ ქექიას ეძახდნენ ვახოს. ხო. ერთ დღესაც მამა ეს ვახო ნაცარ ქექია ცოლმა სვეტამ გამოაგდო სახლიდან. სახლიდან რა, ქვეყნიდან მამა. რა ექნა ნაცარ ქექიას, წამოვიდა. ბევრი არა თუ ცოტა იარა გზაზე შემოხვდა დევი. ო დევი. დევი მამა და არ დაიბნა ნაცარ ქექია, ადგა და ეს დევი ცოლად მოიყვანა. ეს დევი ამ დევს ეძახდნენ თამარს მამა. შენ თვითონ მიხვდი უკვე მამა? თამარი. კარგი. თამარი. რა ხმაურია ეზოში, ბავშვი არ გამიღვიძონ კაცო. ვაიმე, მამა, ნახე მამიკო მათე როგორ გგავს. იმანაც ბოთლი გამოცალა და დაღოღავს მამა. მიშიკო. ვახო. აუ. გამისკდა გული, სად წახვედი? არა, ჩაეძინა ბავშვს და გავიყვანე, დავაწვინე რა. შენც მიდი წადი დაწექი, დაიძინე, ცოდო ხარ, წვალობდი აქ წეღან. ხო, რაღაც ჩამთვლი მეც რა. ხო. გავალ და იმას ვიზავ, რა ქვია, თუ რამეა დამიძახე. უი, ხო. ბეჭედს გავიტან რათ. ლაშა, ბეჭედი სად წაიღე? მანდიდო, მანდარიდო მე სად წავიღე? სად აღარ დევს? ნახე კარგად მანდიდება, როგორ აღარ აღარ დევს. ქვევით ნახე, აბა მაგიდის ქვევში. აბა იმ ტუმბოს ქვევით ნახე. ოხ, სავარძლის ქვევით ნახე მერე, აბა კარგად. ვაიმე ვახო, რა კარგად ეძებ, ჰა? სანადიროდ რო წავალ უნდა წაგიყვან მწყერ სააფრენ კარგად შენ. ვერა ხარ შენ რა? გეუბნები ვერა ხარ რა. მოდი მომაძევნინე ეს ბეჭედი სად წავიდა? კარგი რა მოგივიდა აქ იქნება სადმე რა. თუ არა და ახალს უყიდი თამარს. თამარი რა შუაშია? თამარი რა შუაშია? აი აქ იდო და მეშინია ბავშვმა ხო არა იყო და ხო არ გადაყლაპა. რა? ვა. ვაიმე? აქ ხო არ ჩააგდო სადმე. სად? მოიცადე ერთი წუთი. შენი ბრალია ვახო რა, შენი ბრალია. წუწურაკი ხარ, წუწურაკი. რა წუწურაკი მე რა შუაში ვარ? რა შუაში ხარ და გეყიდო უფრო დიდი ბეჭედი. იმას ხო ვერ გადაყლაპავდი? ოჰო, თამარ რა, თამარ რა, სად დადო ეხლა? დაედო სადმე მაღლა რა, ვერ მიმწვდარიყო მიშიკო. რა ქნას თამარმაც, სადაც მიშიკო წვდება, იქ წვდება ისიც. აა რა მაგარია, სად არის ხა ამდენი ხანი რა? აი ზედა. დათო, დავიღუპეთ. რა? გამიფუჭე ხო სათვალე? ხო გეუბნებოდი არა არ მოგცემ მეთქი და გამიფუჭე მეთქი ხო გეუბნებოდი? არა, რა გაგიფუჭე. რა გაგიფუჭე? რა გაგიფუჭე? რა გაგიფუჭე? აბა. მე რო ეს დავტოვე იქ სახლში. ხო. ამიანს რო გადასაღებად. ხო? შენ მელე მალე წამოხვედი? კი. მალე წამოვედი ხო? რა მალე წამოვედი, შენ რო წახვედი, მე წამოვედი, თან მეუბნებოდი რომ აბა შენ იცი იმუშავე მეთქი და ხო. გამაცილე, მაცილებ და გამაცილე მეთქი და წამ. ეგ გავიგე. ვნახე რაც გადაიღო ამან. რა? კინაღამ გავგიჟდი. გამარჯობა ირაკლი. მირთმევ რამეს? რამე მაგარი მომიტანე. ო, გვაქვს არაჩვეულებრივი ირლანდიური ვისკი, სკოჩი ბურბონი და ფრანგული ბრენდი. ეგ მომიტანე. რომელი ეგ, ირლანდიური ვისკი, სკოჩი ბურბონი თუ ფრანგული ბრენდი? ირლანდიური ვისკი. ვისკი. კი ბატონო. ეს ესე იგი. ხო. ნახე. რა ნახე, რა ნახე, რა ნახე? ნუ არ მუშაობდა ამირანი? ვაიმე. არ ცუდი ხე. ვაიმე. არ მუშაობდა კი არა. ეგ მუშაობს თურმე თუ მუშაობს. მართლა? კომპიუტერში ხო შევაერთე ეს. ხო. შევაერთე ხო? ეხლა უყურებ ამას. უყურებ, თავიდან მართლა არ მუშაობდა. ხო. მართლა არ მუშაობდა და უკრავდა გიტარაზე. უყურე შენ. სხვათა შორის კარგად უკრავს. ირაკლი, უკაცრავად ვისკი გაგვთავებია. სკოჩი მომიტანე. კი ბატონო, სკოჩი. სკოჩი. გესმის კაცო? ხო, გისმენ, აბა. მერე ეხლა მერე ეტყობა მოეწონა ეს სათვალე. ხო. ხო? და დაინახა. გაიკეთა და არ წავიდა ბიჭო, ჰა? კარგი კაცო. ხო ეს? წავიდა, გაიკეთა სათვალე და წავიდა. ეს რა მომხდარა ირაკლი. წავიდა ელიავაზე წავიდა, რა მოხდა? რა ელიავაზე წავიდა? სად ელიავაზე წავიდა? ელიავაზე კი არ წავიდა, სადღაც წავიდა ქალაქგარეთ. ქალაქგარეთ წავიდა რაღაც ნახევრად დანგრეულ შენობაში შევიდა იქ და ვიღაცა შეხვდა. ირაკლი, აი როგორ მერიდება, როგორ არა და რატომ მახსოვდა რომ ბრენდი მომიტანე, ბრენდი. კი ბატონო იყოს ბრენდი. მერე ვიღაცა კაცს შეხვდაო რა. შევიდა ამ ნახევრად დანგრეულ შენობაში. ხო. და ეს კაცს ელაპარაკება. მე რა? არ ვიცი ვინ არის, დაფარული ქონდა სახე. აა, დაფარული ქონდა? მეორე სახე ქონდა დაფარული. დაფარული, ვერ იცანი. ვერ ვიცანი. ეხა უყურე. ნეტა ვინ იყო? მერე? ამირანი ეუბნება. ხო. მეო ყველაფერს ბოლომდე მივიყვანო. ყველაფერსო და ყველა ინფორმაციასო მოგაწვდითო. მთლიანად მოგაწვდით, ეხლა ეს ეუბნება. ეს დაფარული ეუბნება ეხლა. დაფარული. ეს დაფარული ეუბნება რომ ხო, რა? ბრძანებას არ გადაუხვიო. ყველაფერიო გეგმით გააკეთეო. ხო იციო? შენზეო როგორ იმედებს ზემოთ ამყარებენო. ვამყარებო. ვამყარებო. ხო. ვამყარებო. მაგრამ დაფარული ქონდა სახე, ხო? დაფარული სახე ქონდა, ის არ ვიცი ვინ არის, მაგრამ ასე უთხრა. ეხლა შეხედე რა გამოდის? ვერ ხვდები რა გამოდის? არა ვერ ხვდები ეხლა შენ რა გამოდის? აგენტია! უყურე შენ. ა? აგენტია. კაი ახლა. მაცადე. და სავარაუდოდ უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების. რუსეთის იქნება. რუსეთის იქნება გეუბნები მე შენ. რატო თუ იცი? რატო? აი ხა რო დავფიქრდი ხო? ნახე ნამდვილ რუსულ სიტყვას ამბობდა. ატვიორკა, კლუჩი, რაცვადნოი, ტაკ-ტაკ. ბიჭო, პონჩიკი! მივხვდი ხო? რა კვლავ უყურე შენ? ირაკლი, აი არც კი ვიცი ბურბონი მომიტანე, ბურბონი! ახა? შენ ეხლა კიდე რას მეუქცე ყურადღება ეხლა? რას? უყურე? ახამდე ხო არ ვაქცევდი ყურადღება, მაგრამ რახან მითხარი ეხლა ნენა ვაქცევ ყურადღება. ულა შენ რატო აქ მოშვებული თუ იცი? მოიცადე. ეხლა მითხრა უხდებაო. გადამცემი აქ ჩამონტაჟებული შენ. ხო, და ასე რო აცმაცუნებს ტუშებს ხო? ტალღებს იჭერს სიხშირეებს. გეუბნები მე შენ. მაიმუნობისთვის მცალია. არ ჰა, მაიმუნობისთვის მცალია კაცო, ჰა. გაგიჟებული ვარ კაცი, გული მაქვს გახეთქვაზე. მაიმუნობის პრეინფარქტული სიტუაცია მაქვს. მდგომარეობა. მაგისთვის მცალია. მომისმინე ერთი წუთი. ახლა მივხვდი რატო არ ამთავრებს ეგ რემონტს ჩემთან. რატო? იმიტომ რომ დიდი ხანი უნდა გაჩერდეს, რაც შეიძლება დიდი ხანი უნდა გაჩერდეს ჩემთან სახლში, იმიტომ რომ მithვალთვალებს. უყურე შენ. დედა, ვაიმე. კამერებსაც დაგიმონტაჟებდა სახლში ეს. კი, მართალია რა კი. რა ქნა და ცოტა რა ქნა და გამიცვალე სახლი. მე პატარა კაცი ვარ ირაკლი. მე რა? მოიცა შენ შემოგივლე რა, როგორც ყოველთვის მაიმუნობისთვის როგორ გცალია ნუ გამაგიჟე დათო რა. რა მოგივიდა, რა გაგიცვალო, სად გაგიცვალო, დღეს უნდა ავიდე სახლში მე. და ყველაფერი უნდა რა ქვია იმას, რო ეძახიან ის, რა უნდა ავხადო? ფარდა, ფარდა. ფარდა უნდა ავხადო. ფარდა მარტო ვერ გაგიშვებ. მეც წამოყვები. ოღონდ რო არ მიხვდენ რამეს და რო არ გაიგონ, დაშიფრულად ვილაპარაკოთ. ესე გეტყვი ხა. ეხლა დამბედოყორი ასე. სამი. ეს არის საფრთხე ახლოსა. ეხა მეორე. ოთხი. გაიქეცი. საფრთხე ხო? აჰა. ეხა მესამე. ჰა? მესამე. ეს რა არის? ეს არის ხორუმის შესავალი და ჩამოვარე მე. ვერ ახარ. მაიმუნობისთვის როგორ გცალია სულ. მე მივხედავ დღეს მაგ საქმეს და წამომყევი მართლა შენ, რომ არავისთან არ წამოგცეს. ღლონტებს მაინც უნდა გავაგებინოთ. ღლონტებს რატო? კონტრდაზვერობა მაინც საქმის კურსში იყოს. რძე მომიტანე, რძე! ხო. კი, ეთერი ექიმო. კი, ახლა ძინავს, გაიღვიძებს თუ არა წამოვიყვანთ. ხო, რა არ ვიცი, მე მგონი გადაყლაპა. კარგით ეთერი ექიმო. არა, არ ვინერვიულოთ? არა, რა თქმა უნდა. კი, გაიღვიძებს თუ არა წამოვიყვანთ. კარგი. მადლობა, მადლობთ. რა? რაო და არ ინერვიულოთო ძალიანო თქვენო. ესეთი რაღაცები ყოველდღე ხდებაო და მაგრამ როგორც გაიღვიძებს ეგრევე წამოიყვანეთ ჩემთანო. ხო და წავიდეთ რა, სანამ მოსულან, ხო იცი მოვლენ ეხლა მალე და მერე ცუდ დღეს ჩავარდებით. ხო და შენ რო იცოდე, არაფერი არ წამოგწდეს თამართან და ქეთევანთან. რა უნდა წამომწდეს? ხო, არა, რა ვიცი, იმედი მაქვს, მიშიკოც ახლა მაინდა-მაინც ახლა არ დაიწყებს ლაპარაკს. კარგი, ხო, კარგი, მიდი შენ და წავედით რა, წავედით. ხო, რა ვიცი, გაიღვიძოს ბავშვმა, ისე ნანაირად წავიდეთ. აბა, მოდი. ვემზადოთ რა და ხო, ეგრევე წავიდეთ მე. ვაიმე, შლაპა როგორ მოეღრიცა. ვაიმე რაღაც წავლიყო და აი ვაიმე როგორ იცეკვა თამაზმა როკენროლი და სონსონ ქართული ეს რო გადმოხვდა ვაიმე სასწაული ვაიმე ბავშვი ვაიმე ბავშვი სად არის აქ და ძინავს, შევიყვანე და დავაძინეთ. ხო, კი. ძინავს. და რა გეჩქარებოდათ ისე თქვენ? აი გამოვარდი რა ვიცი მეთქი მიშიკო როგორ არის თქო. რაღაცა მაინც რო დავტოვე თქვენთან ვინერვიულე. არა, რა იყო ახლა სანერვიულო რა იყო? კარგი იყო. რასა რა ვქნათ? რაზე რა უნდა ქნა ვახო? რაზე რა უნდა ვქნათ და მიშიკო და ჩვენ ვაპირებდით გასეირნებას. ვაიმე რა კარგია. გაიღვიძებ და წავალთ. ხო, რა კარგია, მე და თამარი ცოტა ხანს ესე დავისვენებთ, ესე ჩამოვჯდები და ჩვენც წამოვალთ სასეირნოდ. ხო წავიდეთ თამარი? წავიდეთ და სანამ გავისეირნებ, გამოგვატანეს იქიდან რაღაცეები, აი ეს ქათმის ხორცი, გოჭის ხორცი, აი ესე და ბლინები, ხორციანი ბლინები. ა, ეხა საჭმელი, ა? ბავშვის ჭამის დრო რო იყო, ა? არ შეჭამდა ბავშვი, არ შეჭამდა, ბაჯაღულ ვაქვს ნაჭამი. აი, ხო, აი ესე ხო და აი ეხლა ესე ამათმა მიირთვა და იცი რა, ჩვენ არ გვშია. ჩვენ ეხლა გაიღვიძებს მიშიკო და კაცებს გვინდა მარტო გასეირნება და მარტო გავისეირნებთ ჩვენც კაცებს. გვინდა ქალებს და სად უნდა გაისეირნოთ ერთი თქვენ სად აპირებთ სად და პოლიკლინიკის ეზოში ისეთი სიწყნარეა. და რო ცივა ლაშა? ცივა და შევალთ პოლიკლინიკაში. ეთერი ექიმთან კაბინეტში იცი როგორ თბილა? აბა რა, აბა რა. რა მოხდა ლაშა? თვალებში შემომხედე, მოხდა რამე? რა მოხდა? ვახო მოხდა რამე? რა უნდა მომხდარიყო ეხა, აი რა უნდა მომხდარიყო? მშვენივრად გავერთეთ, მშვენივრად ვითამაშეთ, ვეძებდით რაღაცეებს. ვითომ ვეძებდით. ისე ვითამაშეთ, რომ ვითომ ვეძებდით რაღაცეებს. აი ესე, ვითომ. ვახო, მე რო გითხარი, ბეჭედი შეიტანე სახლში, შეიტანე? ხო. ბეჭედი? კი, შევიტანე. კი. რატომ ატყუებ ვახო? სადაც დავტოვე, ისევ იგდებს. აა? რა? მე გიხდება, აი ესე ფენი, აი ესე გიხდება, გიხდება. ახო ეხლა გამასწარე აქედან რა. რა გამასწარე? რა გამასწარე? შენი ბრალია, სულ ჭამა და გადაყლაპვა რო გელანდება? მაგისი ამბავია ეს? აღარ მივდივართ სასეირნოდ. სასეირნოდ კი არა, რა გოჭის ხორცი თუ რაღაცა მითხრა. სად არის? ხორცის მოხვედით? ვა! ამირან? როგორ ახარ? ნორმალნა რა ზურაბოვიჩ. მუშაობ? ხო რა, ვმუშაობ, შუადღეზე ცოტა ხანი ვიყავი გასული და იმის მერე აქ ვარ და აჰა, ვმუშაობ. შუადღეზე იყავ, მოდი. მოდი ერთ წუთი, შუადღეზე იყავი, ხო, გასული? ხო, ცოტა. მოდი. რას? აქ რა გააკეთე? აქ რა გავაკეთე და ტელეფონს რო დენი გადაქონდა, ხო გახსოვთ? ეხლა აღარ გადა. დენი არა, მაგრამ ლაპარაკი სადაც საჭიროა, იქ გადააქვს ეხა ამას. მე შენ. ვაიმე. ვაი ჩვენ. Не думай о секундах свысока. ნასტუპიტ время сам поймешь, наверное. ესეც მე ვარ რა. Свистят они, как пули у виска. Мгновение, мгновение. ში პროგრამა. Мгновение. გადასცემ ში პროგრამა, ში პროგრამა. ამირან, ბატონო. შენ თუ დაღლილი ხარ, შეგიძლია წახვიდე და დაისვენე. რას ლაპარაკობთ ბატონო ირაკლი? რას ლაპარაკობ? მე აქ სანამ ბოლომდე ჩემ საქმეს არ დავამთავრებ, ფეხსაც არ მოვიცვლი აქედან. ფეხს არ მოვიცვლიო. ფეხს არ მოვიცვლი აქედან. რატო არ მოიცვლის? ისა, ბატონო ირაკლი, მართლა. ფული რომ მომეცით. რაღაცეები ვიყიდე, რაც მჭირდებოდა და აი ხურდა დამრჩა. აა რას? რა? რას? რა? ვის? ფულს ვის? აჰა. ვის? მე გამოვარდი მე. პატარა კაცი ვარ მე რა. უყურე ამას. ისა, ბატონო ირაკლი. გახსოვთ ადრე რომ გთხოვეთ ჩემ ძმაზე. რამე სამსახური არ გამოიძებნება მეთქი სამინისტროში და ხო არაფერი. მოდი აქ. დადექი აქ. რა. ესე იგი, შენ რა გინდა თქვა, რომ მე მივიყვანო ჩემთან? სამინისტროში მივიყვანო არაპროფესიონალი და ამით დარტყმის ქვეშ დავაყენო ჩემი ქვეყნის წინსვლა და განვითარება? არამც და არამც ეს არ მოხდება. არასდროს არ მოხდება ჩემი კარიერის და სიცოცხლის ფასადაც რო დამიჯდეს. სამშობლო, სამშობლო, ჩემო ლაბაზო, ზურმუხტო, ზურმუხტო, ლალო ალმასო. თქვენ გენაცვალეთ მე, ბატონო ირაკლი. თქვენ გენაცვალეთ მე. დედა. რა? დაინახე რა გააკეთე? რა? რა? ახლა რომ მიდიოდა ვერაფერი ვერ დაინახე. მე რა შევიდა, რა ვიცი. აი ხა ნახე უყურე რა გააკეთე. რა გააკეთა? ეს ხო ეჭირა ხელში. მერე? ეს აწვდი ასე. მერე? გეუბნები მე შენ. და მერე გააგდო აქ. გავიგდო რომ ჩვენი ლაპარაკი მოისმინონი რა. გამოდი აქეთ. ეხლა მე მაგას უჩვენებ სეირს. ეხლა მე მაგას უჩვენებ სეირს. მოიცა? მოიცა? მე შენ განახებ სეირს. რას აკეთებ? რას ვაკეთებ? რას ვაკეთებ? აქ წვენია? აქ წვენია? ამხელა კაცი ხარ და მოხვედი აქ ჩემთან მეგობარი მგონი ხარ ჩემი და ის მithვალთვალებ ხო? ჰა? ისა, დათო ეხლა უთხარი ამას. სად წამიხვალ ეხლა? აი ეხლა სად წამიხვალ? დათო უთხარი რამე, თორემ დააჭერინებს მართლა ეს ჩემ თავს ვიღაცას. ეხლა და გეყოფა ეს მაიმუნობა უთხარი დროზე ყველაფერი. რა? რა, შენც მოგისყიდეს, ხო? რა მოგცეს, ბინა? ოროთახიან ბინაში გამყიდე, ხო? რა ბინა? რა ბინა? აბა? რა ბინა, რა ბინა? გემასხარებოდი რა მოგატ რა? ვა, ის რო არ ჩანდა ეს კაცი ვიყავი მე. ბატონო ირაკლი, დ. მომატყუეთ, ხო? არ ხარ შენ აგენტი? არა ბატონო ირაკლი, რა აგენტი, ის აგენტი ვიხუმრეთ. გული მაქვს ცუდად, საგულე მაქვს და წნევის წამალი მაქვს. მომიტან. მომკლავს შენ მე ამ მაიმუნობით და მერე ვინ მოგივლის იმასაც ვნახავ. მოიცა კაცი. მართლა არ ხარ შენ აგენტი? არა რა აგენტი, რის აგენტი? არა ხარ ხო აგენტი? არა. კარგი რა ამირან რა. კარგი რა, მღებავი შენ არ ხარ, სანტექნიკოსი შენ არ ხარ. აგენტიც არა ხარ კაცო. ირა. აა. არ გაბრაზდე რა. არ გაბრაზდე და მაგარ რაღაცას გაჩვენებ. რას მაჩვენებ? რა მე კიდე ჩვენება მინდა და გულის გაკეთებული. რას მაჩვენებ? რას? მაიმუნი ხარ შენ. რაც გაჩვენებ და ახლა ამასაც ვიღებდი, შენ რო ანერვიულებული იყავი და ძალიან მაგარი სახე გქონდა და წამოდი ჩემ და ადი. ეხლა ვინ უნდა გააგიჟო, ჰა? ვის რა გადაუღე კიდე? არავის არაფერი არ გადაუღე. ნიკა მოვიდა და წაიღო ის სათვალე. კიდე კაი. ხო. კიდე კაი, თორე ჩემი ხელით დავამტვრევდი იმ სამთვალეს. აი ეგ გადავაგდებდი მე-16 სართულიდან და შენ გაგეცა მერე პასუხი ნიკასთვის. აი ასე. კარგი რა, რა უნდა ჩამეწერა რა. მოდი ერთი წუთი რაღაცა მინდა გთხოვ რა, რაღაცას ვბეჭდავ მე და აი ეს ხო იცი რუსულად კარგად ვერ ვკითხულობ და მოდი აბა ერთი ეს წამიკითხე რა. მაიმუნობ კიდე კაცო. არა, არა, რას მაიმუნობ, არა მაქვს სათვალე, სადა მაქვს სათვალე, წავიდა. აჰა, რა გინდა? აი აქ რა ვერ გავიგე რა ხო, კაი, ხო. Я профессор Ираклий Чхеидзе, связан с русскими разведчиками. რა არის ეხლა ეს? რა მაიმუნობაა ეხლა რა? გადამიღე კიდე რა ხარ ეხლა რითი გადამიღე ეხლა იმითი? ჭაღით თუ რითი გადამიღე? არაფრით არ გადამიგე მე. მიდი ერთი რა. არ გადამიღე. ხმა ჩავიწერე. ეხლა მე ამას მივამონტაჟებ. ესეც ასე. ვა, რა მაგარი კაცია ეს ნიკა, რა კაი რაღაცები ჩამოაქვს კაცს რა. ვიქები.